და გამოშვების ბოლოს აკამორჩილაძე წლის საუკეთესო რომანის ავტორი რეზო ჭეიშვილი პატაშა მუგია და კიდევ 6 გამარჯვებული რუსთაველის თეატრში საბას პრემიის ლაურეატები გამოავლინეს. რიგით მეცხრე დაჯილდოების ცერემონიაზე სულ 9 ნომინანტი დასახელდა. თითოეულმა მათგანმა საბას სპეციალური პრიზი და ფულადი ჯილდო მიიღო. ლიტერატურული პრემია საბა 2011 წლის საუკეთესო რომანისათვის გადაეცემა აკამორჩილაძე. წლის საუკეთესო რომანის ავტორად საბას დაჯილდოების ცერემონიაზე აკა მორჩილაძე დასახელდა რომანისთვის ობოლე. აი ცოტა მეუხერხულა და მე ცოტა ბევრი მეუხერხულა 10 წელს მალპარი მეტი მეუხერხულება და დავარდავდა. საუკეთესო პოეტური კრებულისათვის გადაეცემა პაატა შამუგია. საუკეთესო პოეტური კრებულისთვის დაუჯდომელი პრიზი პაატა შამუგიას ერგო. წლის საუკეთესო პიესისათვის გადაეცემა ლაშაბუღა. ნავიგატორი ლაშაბუღაძის ის პიესა აღმოჩნდა, რომელიც საბაზე 2011 წლის საუკეთესო პიესად დასახელდა. ეს არის მეოთხე ჩემი საბა. ცოტა უხერხულად გრძნობ თავს, მაგრამ ნუ არა, ნუ უხერხულად რათვასა ისეთ ეხა, ნუ ყოველ შემთხვევაში რაღაცნაირად ყოველთვის მინდა რომ არ ჩამოვჩე მე სამ პროცესებს. გამოვლინდნენ გამარჯვებული დებიუტანტებიც, სალომე ბენიძე და ეკატერინე ტოგონიძე. ეს არის არაჩვეულებრივი განცდა. ყველა ჩემს კოლეგას ვუსურვებ, რომ გამოსცადოს. წელს საბა შარშანდელისგან განსხვავებით რვის ნაცვლად 9 ნომინაციით ჩატარდა. ორგანიზატორებმა ძველ ნომინაციებს წლის საუკეთესო კრიტიკის ნომინაციაც დაამატეს, რომლის გამარჯვებული ლევან ბრეგაძე გახდა. საბა სპეციალური პრიზი ლიტერატურის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის კი რაზო ჭეიშვილმა მიიღო. თვითონ ფაქტია ეს პაულოზლელი, რომ ქართული ლიტერატურა, საერთოდ ლიტერატურა ასეთი დღესასწაული აქვს წელზე ერთხელ თუ ხშირად. ხოდა მე ძალიან გახარებული ვარ კიდე. საბას გამარჯვებულები რუსთაველის თეატრში გუშინ 57 ფინალისტიდან შეირჩა. გამარჯვებულებს პრიზების გარდა ფულადი პრემიებიც გადაეცათ. ტიბისი ბანკის საპრემიერო ფონდი 40000 ლარს შეადგენდა.